არის თუ არა შალვა თადუმაძის დიპლომი ხალბი და მივა თუ არა საქმე მთავარი პროკურორის იმპიჩმენტამდე სამოქალაქო სექტორი გამოძიების დაწყებას ითხოვს. ბანკის მოსახლეობა მშენებარე ჰესის წინააღმდეგ რატომ არ ითვალისწინებს ადგილობრივების აზრს ინვესტორი და სახელმწიფო. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ბანკის ახალი ნებათა ღელვის ზღვარზე, როგორც ჩანს, ხელისუფლებისთვის ჰესების წინააღმდეგ ხელკეტებით გამოსული ადამიანები საკმარისი გაკვეთილი არ აღმოჩნდა. ბანკში ახლა ბევრად უფრო დიდ ჰესს აშენებენ, რაც კიდევ უფრო მწვავე პროტესტის მიზეზი ხდება. ნოემბრიდან მდინარე სამყურის წყალზე 27 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა იწყება. ადგილობრივები კი მშენებლობის უპირობოდ შეჩერებას ითხოვენ. გაზრდილ ეკოლოგიურ საფრთხეებზე საუბრობენ არასამთავრობოებიც. ინვესტორი კი ისევ კომპანია ფერია, რომლის აქციონერები სხვა პროექტებში ბიძინა ივანიშვილის პარტნიორები არიან და რომლის კიდევ ერთ წამოწყებას ბანკში მოსახლეობასა და პოლიციას შორის საკმაოდ მძიმე შეტაკებაც მოჰყვა. ეკო მაღაზია მუშაობს თემაზე ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ეკო, რატომ არის ეს ჰესი ადგილობრივი მოსახლეობისთვის მიუღებელი? ადგილობრივები აცხადებენ, რომ მოსალოდნელია ეკოლოგიური კატასტროფა, უფრო კონკრეტულად კი ისინი საუბრობენ ორ მიზეზთან დაკავშირებით. პირველი, მათ აქვთ ამის მწარე გამოცდილება, შეიძლება ითქვას, რომ ჰესის მშენებლობის და შემდეგ უკვე ამუშავების შემთხვევაში შესაძლოა, რომ ალაზანში წყალი დაშრეს, მათ გარკვეულწილად ამ დროისათვის უკვე აქვთ სასმელი წყლის პრობლემა და ამბობენ, რომ მომავალში ეს პრობლემა უფრო მეტად გართულდება და მეორე მიზეზი შესაძლოა, რომ ძლიერი წვიმის შედეგად პირიქით წყლის დაგუბება გამოიწვიოს და ამ წყლის ნაკადმა მთლიანად დატბოროს ბანკის ხეობა. როგორც უკვე გითხარით, ადგილობრივებს აქვთ შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მწარე გამოცდილება, ისინი საუბრობენ, რომ მაგალითად ხადორის სამს მათთვის არანაირი სარგებელი არ მოუტანია, პირიქით მათ მიიღეს ზიანი და როგორც უკვე გითხარით, შეექმნათ სასმელი წყლის პრობლემა. ამბობენ იმასაც, რომ ავადდებიან ადგილობრივები გარკვეულწილად და აცხადებენ, რომ მოსალოდნელია ეკოლოგიური კატასტროფა. ბანკისელები ამბობენ, რომ სიცოცხლის ფასადაც რომ დაუჯდეთ, ისინი აუცილებლად დაიცავენ საკუთარ პოზიციებს და აუცილებლად შეეწინააღმდეგებიან ხეობაში დამატებით კიდევ ერთი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას. გადახედე, არც მოდის ალაზანი, არც მოდის წყალი. რა წყალი, რის წყალი, აგე ხოროჯრის წყალი უერთდება, იქიდან ორი წყალია. ალაზანი არც მოდის. ქვევით არის გესი, იქიდან გადის რა გესი, რის გესი, არ ჭირდება ჩვენ გესი. ნეტა ეს გესიც არ გვეშენებინა. არ ჭის წყალი გვექნება, არაფერი არ გვექნება შვილო. ალაზანი წყალში მოიქცევაო, ვეღარ გავივლითო საქონლისთვის საძოვარი არ იქნებაო, ეგ კი ძალიან მართალია. აბადობა, საქონლისთვის არ საძოვრები გვაქვს, არ წყალი იქნება. აი პრობლემა გვაქვს, აბა რა ვიცი, ყველა დააბადა. პატარა დიდი წავად არის ეხლა. ვიცი, იმიტომ წინააღმდეგი ვარ. მე შეგხვდათ დაგელაპარაკათ, აგიხსნათ პროექტი გაგაცნოთ რამე. აბა ჩვენთან არავინ არ ყოფილა. რა მოგვიტანა იმ გესმა? არაფერი შეღავათი. პირიქით ტყე გაგვინადგურა ყველა ხეობა. მთელი ისტორიული წაბლი, იფანი, ყველაფერი გაანადგურა. რა მოგვიტანა? არაფერი, 5 კაპიკის შეღავათი არ გაგვიწია. პირველად როცა აშენებდნენ თქვეს, რომ შეღავათები იქნება ტარიფის მხრივ, დაბალი ტარიფებით იქნება, ან სულ არ იქნება და ასე შემდეგ. არც ამადღირდა. ხალხის აზრს აქ არავითარი მნიშვნელობა აღარ აქვს. რაღაც წინააღმდეგობა რომ იყო ესების წინააღმდეგ და რაღაცა იმ დათმობაზე წავიდნენ, ალბათ რომ პირდაპირ სოფელში არ აგვიშენეს, თორე მაინც ხომ აშენებენ. მთავარის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა უშუალოდ იმ ადგილზე, სადაც იგეგმება სამყურის წყალი 2-ის აშენება. ერთ-ერთმა ადგილობრივმა ჩვენს კორესპონდენტს საკმაოდ დეტალურად აუხსნა, თუ რა ზიანის მოტანა შეუძლია ახალ 27 მეგავატიან ჰიდროელექტროსადგურს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ, საკმაოდ ვრცელი განმარტებებით, როგორც ადგილობრივები აცხადებენ და მაყურებელმა უკვე მოისმინა ჯერჯერობით მშენებელი კომპანიის წარმომადგენლები მათ არ შეხვედრია და არანაირი ინფორმაცია არ მიუწოდებიათ ჰიდროელექტროსადგურთან დაკავშირებით. ჩვენთვის კი ცნობილია, რომ ამ ჰესის მშენებლობა სავარაუდოდ ნოემბრიდან დაიწყება. ეს მოდის სამყურიდან, ეს მოდის დიდგვერდისიდან. ეს ორივე დინარე შედის გესში. ტუნელში გადის და აქეთ სადაც უნდა ვიარო, სადაც დინარეში უნდა ყოფილიყო 30%. 1% წყალი არ აქვს. რეალურად ხედავთ ყველა რო არ არის წყალი.
კიდე ერთი გესს რო გუშენებენ აქედან რამდენი კილომეტრი არ ვიცი დაზუსტებით გუშვენებენ არ გვინდა იმ გესის აშენება საფრთხეს შეგვიქმნის აშენებული ერთ გამორეკაო და წაკლეკაოს როდისმე ჩვენი შვილთაშვილები რო იტყვია შვილები სად იყავითო რას აკეთებდითო რო აშენებდითო ამ საფრთხეს რო აკეთებდითო სულაც არ დავუშვებთ ქისტი ხალნი ამის გაკეთება რო წამოა ადიდდება ეს წყალი ჯერ გვახსოვს ამ ზაფხულ რა მოხდა დაგუბებულ წყალი რო გამოხეთქავს რა მოხდება ეგაც ვიცით იორდანიშვილის ინტერესს რო იცავს თავრობა თლიან მოსახლეობის ინტერესს რა თარიცავთ თუ მოგება არ ახედავს თავრობა იქიდან ჩვენ ხალხი არა ვართ თუ ადამიანები არა ვართ კომპანია ფერი, როგორც გაირკვა, კიდევ ერთ ჰიდროელექტროსადგურს აშენებს პანკისის ხეობაში. ამჯერად ხადორი 3-მისგან განსხვავებით ის საკმაოდ მძლავრი ჰესის მშენებლობას გეგმავს. ეს იქნება 27 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგური. ჩვენ მომდევნო საინფორმაციო გამოშვებებში უკვე შემოგთავაზებთ კომპანიის წარმომადგენლების განმარტებებს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ როდის იგეგმება და შეეცდებიან თუ არა ისინი მშენებლობამდე გარკვეული ინფორმაციის მიტანას ადგილობრივებამდე, თუმცა თავად პანკისელები, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, საკმაოდ მყარად დგანან საკუთარ პოზიციაზე. ისინი აცხადებენ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებენ პანკისში კიდევ ერთი ჰესის მშენებლობას და ყველანაირად შეეწინააღმდეგებიან ამ ჰიდროელექტროსადგურის აშენებას. ეკომაღრაძე საუბრობდა პანკისში მშენებარე კიდევ ერთი ჰიდროსადგურის შესახებ. გავლენებით ვაჭრობა, როგორც მთავარი პროკურორის ოჯახური ბიზნესი. იყენებს თუ არა შალვა თადუმაძის მეუღლე სწორედ პროკურატურის გავლენას სხვადასხვა სამართლებრივი დავების მოსაგვარებლად. მთავარი არხის მიერ მომზადებულ ჟურნალისტურ გამოძიებას დღეს მთავარმა პროკურორმა პირადად უპასუხა. ნათია ტრაპაიძესთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ნათია, რა პასუხი აქვს შალვა თადუმაძეს მისი მეუღლის საქმიანობასთან დაკავშირებით? შალვა თადუმაძე ადასტურებს, რომ მისი მეუღლე დღემდე ფლობს იურიდიულ კომპანიას, თუმცა ის ამბობს, რომ მისი მეუღლე უკვე აღარ ეწევა საადვოკატო საქმიანობას. ასევე შალვა თადუმაძემ ჩვენ ვკითხეთ და გვიპასუხა, რომ მან უყურა მთავარი არხის ეთერში გუშინ გასულ რეპორტაჟს მისი ცოლის საქმიანობასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ამ სიუჟეტში მოყვანილი ფაქტები არ შეესაბამება რეალობას. ასევე ჩვენ დამატებით ვკითხეთ, ლობირებს თუ არა რომელიმე კომპანიას შალვა თადუმაძის მეუღლე, რასთან დაკავშირებითაც თადუმაძემ აღარ მოპასუხა. ჩემი მეუღლე იურიდიულ კომპანიას ფლობს, უბრალოდ თავად არ ეწევა საადვოკატო საქმიანობას. ლობირებენ რაიმე კომპანიებს, რომელთაც ეგ თქვენი ინტერპრეტაცია, მე გავერკვევით, თუ ლობირებს ჩემი მეუღლე რომელიმე კომპანიას, აუცილებლად მის პასუხისმგებლობის საკითხს დავაყენებ. თქვენ უყურეთ სიუჟეტს, ალბათ ნახეთ კონკრეტული თქვენი სიუჟეტს უყურებ, მე 7 წელია და მეტი სიუჟეტი თქვენ არ გაქვთ. იმიტომ რომ თქვენ იგონებთ რაღაც ამბებს, მე 5 წლის უკან არ ვიყავი გენერალური პროკურორი. 5 წლის უკან მე არ ვიყავი გენერალური პროკურორი. მთავარმა პროკურორმა დღეს ასევე განმარტება გააკეთა პროკურატურაში მიმდინარე სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც სკანდალურ შეწყალებებს შეეხება. შალვა თადუმაძემ განაცხადა, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით ისევ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, იკითხებიან მოწმეები, თუმცა ამ ეტაპზე ის არ ადასტურებს, როდის მოხდება, ან საერთოდ მოხდება თუ არა სკანდალურ შეწყალებებთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილის გამოკითხვა. სწორედ საქართველოს პრეზიდენტი აწერს ხელს იმ აქტს, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში სადაო გახდა. იმ შემთხვევაში თუ საჭიროება გახდება, ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად. საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, საჭიროების შემთხვევაში პროკურატურა იმოქმედებს კანონის შესაბამისად. როდესაც დადგება ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი, აუცილებლად მისი პასუხისმგებლობის საკითხი ჯერჯერობით გამოძიების ფარგლებში არ არის აუცილებლობა უпростоრად იმ პირების დაკითხვა მიმდინარეობს, რომელთა აუცილებლობაც არის, თუ დადგება საჭიროება პრეზიდენტის გამოკითხვის, ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად. შალვა თადუმაძემ ეს განცხადებები პროკურორთა კონფერენციის დაწყებამდე გააკეთა. მან მისასალმებელ სიტყვაში კიდევ ერთი საინტერესო განცხადება გააკეთა, ეს უკვე შეეხება მის მოსმენას პარლამენტში, როდესაც მას როგორც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს შეკითხვებს უსმენდნენ პარლამენტის წევრები. შალვა თადუმაძემ ერთგვარად ხუმრობით თავი იმართლა პროკურორებთან იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ვერ გასცა ერთ-ერთი დეპუტატის შეკითხვას პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ დაწერა დიდოსტატის როგორც ინდივიდუალურ პროკურორს ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგომა ჭირდება და ჩემი გამოცდილებით გეტყვით, რომ შეიძლება ვინმე ფსევდოინტელექტუალმა კითხოთ
მაგრამ დიდოსტატის მარჯვენა ესეთი ნაწარმოები არ არსებობს. კონსტანტინე გამსახურდიამ დაწერა დიდოსტატის კონსტანტინეს მარჯვენა. ამიტომ მე გისურვებ წარმატებებს, შეგიძლიათ დღეს მაქსიმალურად ჩართულობა გამოავლინოთ და მთლიანად საქართველოს პროკურატურას სამომავლოდ უსურვებ წარმატებებს. როგორც უკვე გითხარით, ყველა ეს განცხადება საქართველოს გენერალურმა პროკურორმა გააკეთა პროკურორთა კონფერენციაზე, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს. დღის წესრიგში არის ერთადერთი საკითხი მხოლოდ საქართველოს გენერალური პროკურატურის, მათ შორის რაიონული პროკურატურის თანამშრომლებმა უნდა აირჩიონ ის 6 პროკურორი, რომელიც საპროკურორო საბჭოში შეცვლის 6 პროკურორს, რომელსაც 4 წლიანი მუშაობის ვადა ამოეწურა. ნათი, ალბათ აქვე უნდა ვთქვათ, რომ ერთი დადებითი საპარლამენტო მოსმენას ნამდვილად ჰქონდა მთავარ პროკურორს ბუმბერაზე კლასიკოსები გადაუკითხავს. ნათია ტრაპაიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. გადაკითხული აქვს ნამდვილად. შალვა თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიცია გამოძიების დაწყებას ითხოვს. სამოქალაქო სექტორში მიაჩნიათ, რომ ვიდრე დიპლომის ნამდვილობა არ დადგინდება, თადუმაძის კანდიდატურის განხილვა უზენაესი მოსამართლის თანამდებობაზე უნდა შეჩერდეს. ბოლოს თუ გამოძიებამ დაადგინა, რომ დიპლომი ყალბია, მთავარი პროკურორის იურიდიული განათლება არ აქვს, გამოდის და ამ შემთხვევაში არასამთავრობოები უკვე თადუმაძის იმპიჩმენტს ითხოვენ. მივა თუ არა საქმე მთავარი პროკურორის იმპიჩმენტამდე, ნინო გაზდელიანთან განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ნინო, რა მოთხოვნებს აყენებენ არასამთავრობოები და რამდენად მისაღებია ეს წინადადება მმართველი გუნდისთვის? შალვა თადუმაძის როგორც პროკურორის იმპიჩმენტზე საუბარი უკვე დაიწყო კოალიციამ დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა რომ მას არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია და მისი დიპლომით არ არის ნამდვილი, ასევე უნდა გაბათილდეს ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც მან ამ პოზიციაზე მიიღო, თუმცა მთავარი, რასაც კოალიცია ითხოვს, მიმართავენ ისინი პარლამენტს, რომ შეაჩეროს კენჭისყრის პროცედურა, ვიდრე ყველა კითხვას არ გაეცემა პასუხი, თუმცა მთავარი, რაც პირველ ეტაპზე უნდა გაკეთდეს, ეს არის გამოძიების დაწყება, რომლის საშუალებითაც უნდა გაეცეს ყველა კითხვას პასუხი მის დიპლომთან და კვალიფიკაციასთან დაკავშირებით. ბატონ თადუმაძე არა მხოლოდ კანდიდატია უზენაესი სასამართლოს წევრობის, არამედ იგი არის გენერალური პროკურორი. და როგორც ერთს, ასევე მეორეს ესაჭიროება სრული დიპლომი, ორსაფეხურიანი განათლება. სწორედ ეს დადგა კითხვის ქვეშ, რატომ ჰქონდა მას მიღებული დიპლომი, სადაც 93 წელია მითითებული ის წელი, როდესაც არ არსებობდა უნივერსიტეტი და თუ კი ექსტერნად დაამთავრა, რატომ არ არის მითითებული ის, რომ მან ექსტერნად დაამთავრა და დაასრულა ორსაფეხურიანი განათლება. რადგან ამდენი კითხვა დგება, ერთი მხრივ სასურველია, რომ თავად ბატონმა თადუმაძემ წარმოადგინოს თავისი სრული დოკუმენტაცია და დაადასტუროს, რომ დიპლომი ყალბი არ არის, მაგრამ სანამ ეს მოხდება, პარლამენტმა უნდა შეაჩეროს განხილვა, დაელოდოს გამოძიების შედეგებს და ამის შემდეგ უკვე შესაძლოა შემდეგ ეტაპზე განიხილოს კიდევ ერთხელ მისი კანდიდატურა. არსებობს ლეგიტიმური კითხვები, რომელიც საჭიროებს დასაბუთებულ პასუხებს. დასაბუთებული პასუხები არ არის და გამოძიება არის საჭირო იმისთვის, რომ ეს დასაბუთებული პასუხები მივიღოთ და გავიგოთ ბოლო-ბოლო არის სამართლებრივად გამართული, თუ არ არის ეს საკითხი სამართლებრივად გამართული და თუ არ არის სამართლებრივად გამართული დიპლომის თემა. მაშინ ჩვენ არ გამოვრიცხავთ ცხადია არც იმპიჩმენტის პროცედურა. ამით ჩვენი აზრით პირველ რიგში უნდა დაინტერესდეს თავად პარლამენტი, იმიტომ რომ პარლამენტის რეპუტაციის საკითხიც დგება, როგორც ინსტიტუციის, იმიტომ რომ პარლამენტმა უნდა უზრუნველყოს მის მიერვე მიღებული კანონების დაცვა და მის მიერვე დაწესებული კონკრეტული მოთხოვნის, როგორც არის იურისტის კვალიფიკაცია და შესაბამისი დიპლომი, აი ამ მოთხოვნის შესრულება. თუ ამ მიმართულებით კითხვები დარჩა, ეს კითხვები არამხოლოდ შეეხება თავად ბატონ თადუმაძეს და მის კანდიდატურას, არამედ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს როგორც უზენაეს სასამართლოს, ასევე პროკურატურას და პროკურატურის ინსტიტუტის ადმინდობას და მთლიანად პარლამენტის ადმინდობას, თუ ის ვერ უზრუნველყოფს ელემენტარული აი მოთხოვნის გადამოწმებას და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღებას. უნდა სერიოზულად შემოწმდეს მისი დიპლომის სინამდვილე. არაერთი კითხვა დაისვა მის დიპლომთან დაკავშირებით. სუმცირე ყალბია თუ არა ის, რეალურად გამოცემულია თუ არა, რა დაწესებულების მიერ არის გამოცემული.
კვალიფიციურმა ექსპერტიზამ უნდა უპასუხოს ამ კითხვას პასუხი. ამის შემდეგ შეიძლება მისი პროცესი წავიდეს წინ სასამართლოში, მაგრამ გარდა ამისა საერთოდ უნდა დადგება საკითხი, სწორად არის თუ არა ის თანამდებობაზე შეიძლება თუ არა ადამიანს, რომელსაც შეიძლება არ ქონდეს იურიდიული განათლება, ეკავოს მთავარი პროკურორის თანამდებობა. უნდა შეჩერდეს თუ არა განხილვის პროცესი და კენჭისყრა, ამ თემაზე განმარტება გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემაც. იგი იმედოვნებს, რომ კენჭისყრის დაწყებამდე ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. ბატონი თადუმაძის კანდიდატურა უკვე იყო მოსმენილი კომიტეტის ხდომაზე, შესაბამისად ის ვერ შეჩერდება, იმიტომ რომ უკვე იყო მოსმენა კომიტეტის ხდომაზე. რაც შეეხება კანდიდატების კენჭისყრამდე მე დარწმუნებული ვარ, რომ დიპლომებთან და სხვა საინტერესო საკითხებთან დაკავშირებული ნებისმიერი თემა იქნება ამოწურული, ამაზე კომიტეტიც მუშაობს და მე ვიცი, რომ სამოქალაქო საზოგადოებაც დაინტერესებულია და აუცილებლად მიიღებენ პასუხებს კითხვებზე. ამ თემაზე კომენტარი გააკეთა თავად ჩალვა თადუმაძემაც, მისი თქმით, ბოლო 1 წელიწადია არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ესმის ეს პრეტენზიები, რომელიც მისი შეფასებით არის აბსურდული. ასევე კომენტარი გააკეთა საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარემ, რომელიც იმ პერიოდში, როდესაც ჩალვა თადუმაძე პროკურორად დაამტკიცეს, საპროკურორო საბჭოს წევრი იყო და ნანახუჯვას განმარტებით, მაშინ ყველა პროცედურა კანონის შესაბამისი ნორმების დაცვით ჩატარდა. არასამთავრობო ორგანიზაციები წელიწად ნახევარი ავრცელებს ერთი და იგივე განცხადებას. არანაირ დოკუმენტი მან არ გააჩნიათ ჩემ დიპლომის არაკანონიერებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია და ამას აკეთებენ წელიწად ნახევრის განმავლობაში. ამ პოლიტიკურ ბოდვებზე მე კომენტარს არ ვაკეთებ. სამი კანდიდატურა გახლავთ მაშინ წარმოდგენილი, საიდანაც ერთმა მოხსნა თავისი კანდიდატურა, ხოლო დარჩენილ დროს შორის საბჭომ არჩევანი გააკეთა შალვა თადუმაძეზე. რაც შეეხება შეეხება აღნიშნულს, ამასთან დაკავშირებით თავად გენერალურმა პროკურორმა გასცა კითხვებს ამომწურავი პასუხი. საბჭოს თუ დიპლომი ყავდია, თქვენ პასუხისმგებლობას ამაზე ის დანარჩენ კომენტარს დიპლომთან დაკავშირებით მე ვერ გავაკეთებ. აღნიშნულთან დაკავშირებით ბატონმა გენერალურმა პროკურორმა თავად გასცა კითხვებს პასუხი. ეს კითხვები თქვენ თავად შეგიძლიათ მიმართოთ გენერალურ პროკურორს, რომელიც დღეს ასევე არის კონფერენციის თავმჯდომარე. საბჭოს წარმოედგინა უკვე შერჩეული, შესწავლილი კანდიდატები, საბჭომ მოусმინა ამ კანდიდატებს და შემდგომ შეაჩერა არჩევანი შალვა თადუმაძეზე. სულ რამდენიმე წუთის წინ შალვა თადუმაძის დიპლომის ნამდვილობის დასადგენად დაიწყება თუ არა გამოძიება. ამ საკითხზე კომენტარი გააკეთა მთავარი პროკურორის მოადგილემ და როგორც მან განაცხადა, გამოძიება არ დაიწყება. საფუძველი არის თუ არა შალვა თადუმაძის დიპლომი. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ნონსენსი, არანაირი საფუძველი მაგისი არ არსებობს. არასამთავრობოები რას იძახიან, როდის თქვეს ეს? დღეს გავრცელეს. არ მინახია, დილიდან აქა ვარ, თუმცა დეტალურად უნდა წავიკითხო, შეიძლება კიდევ მოაყოლეს სხვა დამატებითი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ. მიაჩნიათ, რომ უნდა შეწყდეს მისი კენჭისყრა. საინტერესოა, ჩემთვის ყოველთვის არასამთავრობოებს რა მიაჩნიათ, მაგრამ არ წამიკითხია, არ ვიცი რა განაცხადეს, იქნებ დამატებით კიდე რაიმე ინფორმაცია. მხოლოდ ის რომ მიაჩნიათ, არ არის საკმარისი. თუ მარტო ეს არის ნათქვამი. ზოგადად დიპლომთან დაკავშირებით არ არის საფუძველი გამოძიება. არანაირი საფუძველი არ არის ამას. არ არის ცდომილებები, რომელიც თქვათ შესაძლოა დაინტერესდეს გამოძიება. ან ვინ უნდა გამოიციოს თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით? პროკურატურა. იმ შემთხვევაში თუ გამოძიება არ დაიწყება, სავარაუდოდ ვერ დაიწყება ვერც საიმპიჩმენტო პროცედურები, თუმცა გახდება თუ არა შალვა თადუმაძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, ეს უკვე კენჭისყრაზეა დამოკიდებული, რომელიც უახლოეს პერიოდში პარლამენტში გაიმართება. ნინო გაზდელიანი საუბრობდა შალვა თადუმაძის სავარაუდო იმპიჩმენტის შესახებ. კახაკალაძის ოჯახის წევრებისა და მისი პროგრეს ბანკის სავარაუდო მონაწილეობა ფულის გათეთრებაში დედაქალაქის მერისთვის კვლავაც უხერხული კითხვებია. კახაკალაძე კონკრეტულ პასუხებს არ აძლევს საზოგადოებას და მამუკა ხაზარაძეს ადანაშაულებს სიცრუის გავრცელებაში. არანაირი თანხების ჩამოწერა ილია წულაიას კომპანიის მიმართ არ განხორციელებულა. ესე იგი, 2 დღეა ჩვენ ვისმენთ სიცრუეს პროგრეს ბანკთან დაკავშირებით და ჩვენ ყველანი და როგორც საზოგადოება ველოდებით აუდიტის მიერ ჩატარებულ
ასე რომ ვთქვათ, შეფასებას და წერილს. გარანტულად იყო რას პირველი მეორე წარმოადგინონ ეს აუდიტორიული წერილი, რაზეც თვითონ მიუთითებენ და მე ვფიქრობ ყველაფერი ცხადია. პროგრეს ბანკის მხრიდან ხდებოდა ქართული ოცნების მინისტრებზე და თანამდებობის პირებზე დიდი ოდენობით თანხების გაცემა. ჩვეულებრივად ბანკია სესხებს გაცემდა, ეს ჩვეულებრივად საბანკო, ასე რომ ვთქვათ, ქმედებები არის, რომელსაც ყველა ბანკი ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს. კანონისთაც ხდებოდა ბატონო. მოსამართლეებისა და პროკურორების დანიშვნა უნდა ემყარებოდეს სამართლიან და ობიექტურ კრიტერიუმებს, ხოლო პროცესი უნდა წარიმართოს გამჭვირვალედ. ამის შესახებ საქართველოში ადამიანის უფლებების შესახებ გაეროსა და ევროკავშირის მიერ მომზადებულ ანგარიშია ნათქვამი, მასში ბოლო 5 წლიანი პერიოდია შეფასებული. ლუიზ ავინტონის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ბოლომდე იქნას მიყვანილი სამართალდამცველთა მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამოძიებაც. ჩვენს ანგარიშებში მოსამართლეების შერჩევა კვლავ დიდ გამოწვევად რჩება. აუცილებელია, რომ ამ თანამდებობებზე ისეთი პირები დაინიშნონ, ვინც ღირსეულები და კვალიფიციური ადამიანები არიან. მათი გადაწყვეტილება უნდა იყოს დამოუკიდებელი და ობიექტური. ახლა პარლამენტის ჯერია, რომ მიიღოს გადაწყვეტილება იმ ინფორმაციებზე დაყრდნობით, რაც მათ მიიღეს. პარლამენტი მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ერთ ადამიანს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეს არგებს. ცვლილებების მიხედვით კომუნიკაციების კომისიას უფლება ექნება ერთი და იგივე პირი თავმჯდომარის თანამდებობაზე ერთზე მეტი ვადით აირჩიოს. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ცვლილებების მიზანი კახა ბექაურისთვის გარანტიების შექმნა, რომ ის მეორე ვადითაც დარჩეს ამ პოსტზე. ნინო სამყურაშვილი ცდილობს გაერკვეს ამ ცვლილებების რეალურ მიზნებში, ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, რა განცხადებები კეთდება ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტში? დიახ, მიშა, ოპოზიცია ამბობს იმას, რომ ეს ცვლილებები, რომელიც ახლა შედის მაუწყებლობის შესახებ კანონში, ერთადერთ რამეს ემსახურება, რომ კახა ბექაური, რომელიც ახლა არის კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე, შეძლოს და მოახერხოს და მეორე ვადითაც გახდეს თავმჯდომარე და ეს მოახერხონ თავად კომისიის წევრებთან ერთად. დღეს ოპოზიციაში ამბობენ იმას, რომ კახა ბექაური არის მორჩილი ქართული ოცნების გადავალებებსაც იღებს მართველი პარტიიდან, იმას მარტივად ასრულებს და ამიტომაც ქართულ ოცნებას მასთან მუშაობა უადვილდება და იმიტომაც იღებს კანონში შესაბამის ცვლილებებს. Ეწვის 20 წელიწადია, რაც ეს კანონი მოქმედებს და არავის მოსვლია აზრად, რომ მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე არჩეული იყო რაღაც 2 თუ 3 ვადით. მაგრამ როგორც ჩანს, ვიღაცებმა დაიმსახურეს ეს. რუსთავის დახურვა იქნება თუ მედიაზე ზეწოლის ისეთი კარგი და აქტიური, ასე ვთქვათ, მეთოდები გამოიგონეს და იმდენად დაუმტკიცეს ივანიშვილის სარგებლიანობა, რომ აი აგერ მეორე ვადითაც კი კანონსაც კი ცვლიან, ცოტა სასაცილოა. კანონი იცვლება, როგორც ჩანს, კონკრეტული პირისათვის. ხელისუფლებას ყოველთვის სჭირდება რაღაც ბერკეტები რაღაც მომენტში ასამუშავებლად. ანუ თუ ტოპიკია, ჩეხომა როგორც ყოს სადღაც აუცილებლად გაისვრის და თუ მეორე ვადით ირჩევენ, ესე იგი ამ არჩევასაც სადღაც გასრულის მოლოდინი ექნება. ყველა საფუძველია ასეთი ეჭვის, რომ ბატონო ბექაურმა რომელიც შეასრულა ყველა დაკვეთა ხელისუფლების თავის დროზე. შეგვიზღუდა ჩვენ ევროპულ საქართველოს ჩვენი ფულით რეკლამის გაშვება რუსთავიორში მაშინ. აუგზალა მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას, ცადა აგზალა მისი კლიპების სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ, იმიტომ რომ შინაარსი არ მოეწონა. და ბევრი სხვა გადაწყვეტილება აქვს მიღებული, ისეთი რაც ხელისუფლების დაკვეთა იყო აშკარად. კანონის დარღვევით და კონსტიტუციის დარღვევით. ეხლა მას უთავდება ვადა და გაჩნდა ეჭვი, რომ ეს ცვლილება დაკავშირებული იმასთან, რომ კვლავ ის იყოს თავმჯდომარე. ამიტომ შევთავაზებთ ჩვენ, რომ ამ ცვლილებას თავი დავანებოთ, უბრალოდ ისეთ მივიღოთ იმ ფორმით, რომ ასეთ რომ განმეორებით ადამიანს არ შეეძლოს. ჯერჯერობით ამაზე არ დაგვთანხმდნენ არანაირად. თუმცა იძახია, რომ მას ვადა გაუვიდაო და გაზდისო. ნახოთ, აღდგომა და ხვალეო ნათქვამია, კიდევ ერთი რელიგიური ფრაზა რო ვიხმარო. უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ ეს ბრალდებები, რომელიც ოპოზიციის მხრიდან ისმის, არის უსაფუძვლო და მას რეალობასთან არანაირი საერთო არ აქვს, მაგრამ უმრავლესობის წევრები ვერ ხედავენ პრობლემას იმაშიც, თუ კანონი ამ მხრივ შეიცვლება, რომ ერთი და იგივე პირს ჰქონდეს ორჯერ არჩევის შესაძლებლობა ერთი და იგივე თანამდებობაზე და ამავდროულად დღეს უმრავლესობის წევრები იმასაც ამბობდნენ, რომ კახა ბექაურთან მიმართებაში არანაირი კითხვის ნიშნები არ არსებობს და კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისია გამართულად და სწორად მუშაობს. დღეს ცვლილებები მაუწყებლობის შესახებ კანონში პარლამენტის თავმჯდომარემ მხოლოდ ტექნიკურ ცვლილებებს დაუკავშირდა და თქვა, რომ მას პოლიტიკასთან არანაირი საერთო არ აქვს. ეს ცვლილებები ჯერ ერთი უკავშირდება პრიორიტეტულად ენერგეტიკის მარეგულირებელს, კომუნიკაციების მარეგულირებასთან დაკავშირებით. ეს ცვლილებები იმიტომ არის პაკეტში, რომ ერთიან სტანდარტზე იყოს მოყვანილი ორივე კომისიის
ხელმძღვანელების არჩევის წესი და მეორე ბატონ ბექაურზე ვერ იქნება პიროვნულად მორგებული ესულებები, ვინაიდან ის არის მოქმედი ხელმძღვანელი კომისიის თავმჯდომარე, მას აქვს მოქმედი სტატუსი, ესულებები მის სტატუსზე არ ახდენს გავლენას და ასევე მას ეწურება მალე წევრის უფლებამოსილება, შესაბამისად თუ პიროვნება არ არის კომისიის წევრი, ის თავმჯდომარეთის ვერ იქნება არჩეული. მომავალში რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს არის დამოკიდებული პროცედურაზე, რომელიც განსაზღვრავს წევრების არჩევის წესს. მარეგულირებელი მუშაობს საკმაოდ პროფესიონალურად, ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით და თუ რამე ხინჯი იციან ვინმეს მუშაობაში, მოგვახსენონ ამის თაობაზე და გადაწყვეტილებაც ერთობლივად მივიღეთ. თუ მეორჯერ არჩევა შესაძლებელია და ეს კანონით მისაღები არ არის, მაშინ უნდა თქვან რატომ. ბექაური აქ არაფერ შუაში არ არის, ნებისმიერი გვარისთვის უნდა იყოს მეორედ არჩევის შესაძლებლობა. მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებები პირველი მოსმენით უკვე არის მიღებული. ეს ცვლილებები შესაძლებლობას აძლევს, რომ ერთი და იგივე პირი კომუნიკაციების ეროვნულმა მარეგულირებელმა კომისიამ შესაძლოა აირჩიოს ერთზე მეტი ვადით. კახა ბექაურს თავმჯდომარეობის ვადა 2020 წლის 24 იანვარს ეწურება და ოპოზიციას აქვს ეჭვი, რომ ეს ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ კახა ბექაური ქართულმა ოცნებამ შეძლოს და კახა ბექაური მეორე ვადითაც თავმჯდომარედ იყოს არჩეული. ინო სამყურაშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან. არ გადასცეს სუმბაევი რუსეთს, რუსი ჰაკერის ექსტრადიციის შეჩერების მოთხოვნით ამ წუთებში საპროტესტო აქცია იმართება იუსტიციის სამინისტროსთან. როგორც სამოქალაქო აქტივისტები და უფლებადამცველები აცხადებენ, სუმბაევი პუტინის რეჟიმის მიერ ადევნილი და რუსეთისთვის გადაცემის შემთხვევაში მას არაადამიანური მოპყრობა და წამება ემუქრება. დამთა დოლენჯაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის თუ რატომ ფიქრობენ სამოქალაქო აქტივისტები, რომ რუსეთში სუმბაევს რეალურად ემუქრება საფრთხე. დიახ, მიშა, საპროტესტო აქცია იუსტიციის სამინისტროსთან ამ წუთებშიც გრძელდება. თქვენ კადრში ხედავთ უფლებადამცველებს, რომლებიც შეკრებილები არიან იუსტიციის სამინისტროსთან და ისინი ამბობენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაეცეს ცნობილი რუსი ჰაკერი იაროსლავ სუმბაევი რუსულ რეჟიმს, რადგან ის როგორც თქვენთვის არის ცნობილი, რამდენიმე წლის წინ სწორედ პუტინის რეჟიმს გამოექცა საქართველოში, სადაც ის თავშესაფარს ითხოვდა. ტელეკომპანია მთავარზე გასული სიუჟეტის შემდეგ, როგორც ჩანს, იუსტიციის მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება და მან გამოსცა ბრძანება იაროსლავ სუმბაევის ექსტრადირებასთან დაკავშირებით. იაროსლავ სუმბაევის უფლებადამცველები ამ აქტს ნაჩქარებს უწოდებენ, რადგან როგორც ისინი განმარტავენ თეატრულუკიანის დოკუმენტში ბევრი უზუსტობაა, რაც იმას ნიშნავს, რომ სწორედ ტელეკომპანია მთავარზე გასული სიუჟეტის შემდეგ ამ პროცედურის დაჩქარება მოხდა. ჩვენ იმ სიუჟეტში გიყვებოდით სწორედ იაროსლავ სუმბაევის წამების ფაქტებს, ასევე ჩვენ ადგილზე ვნახეთ ქარელში პოლიციის მაღალჩინოსნები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ საქართველოში იაროსლავ სუმბაევის გატაცების საქმეში და ერთ-ერთი ასეთი გამომძიებელი, ქარელის გამომძიებელი იყო გივი გოდერძიშვილი, მეტსახელად კაცინა და ჩვენ ამის შესახებ თქვენ უკვე მოგიყევით. ადგილობრივი გამომძიებლები ამ დრომდე არ გამოკითხულან იაროსლავ სუმბაევის საქმესთან დაკავშირებით და შესაბამისად მის უფლებადამცველს კონკრეტული კითხვის ნიშნები უჩნდება და იმ შემთხვევაში თუ მართლაც იაროსლავ სუმბაევის ექსტრადირების საკითხი გადაწყდება, ეს საქმე არ იქნება გამოძიებული და შესაბამისად საქმის მასალებით დგინდება, რომ ამ საქმეში მონაწილეობდა არაერთი უფლებადამცველი და ეს ადამიანები დარჩებიან დაუსჯელები. დღეს უფლებადამცველები შეიკრიბნენ იუსტიციის სამინისტროსთან იმისათვის, რომ იუსტიციის მინისტრ მოთხოვონ, რომ შეჩერდეს აქტი იმის შესახებ, რომ მოხდეს იაროსლავ სუმბაევის ექსტრადირება რუსეთში, როგორც იაროსლავ სუმბაევის უფლებადამცველი ვან ნორიკაძე ჩვენთან საუბარში განმარტავს, მან ევროსასამართლოს უკვე გადაუგზავნა სპეციალური დოკუმენტაცია, ევროსასამართლომ საქმე წარმოებაში მიიღო. ორშაბათს მთავარი არხის ეთერში გასული სიუჟეტის შემდეგ, სადაც საუბარი იყო ქართველი სამართალდამცავების მხრიდან იაროსლავ სუმბაევის გატაცებაზე, მის წამებაზე და არაადამიანურ მოპყრობაზე, თანხის გამოძალვაზე, დაუყოვნებლივი ამოქმედა სახელმწიფო მანქანა იმ მიზნით, რომ დაეფარა ეს დანაშაული და ეს სამართალდამცავები როგორმე აერიდებინა პასუხისგებლობას და მეორე დილითვე სუმბაევს ციხეში ჩააბარეს ბრძანება მისი ექსტრადიციის შესახებ, რომელიც ბრძანებაც არის უკანონო და ჩვენ დაუყოვნებლივ ის გავასაჩივრეთ სტრასბურგის სასამართლოში. რით დაიმსახურა ასეთი ნდობა რუსეთის ხელისუფლებამ უკანასკნელი
2 წლის განმავლობაში არის რამდენიმე ათეული გადაწყვეტილება მიღებული ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, ასევე არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები რუსეთის პენიტენციურ სისტემაში არსებული წამების მრავალრიცხოვანი ფაქტების თაობაზე. რაც შეეხება კონკრეტულად იაროსლავ სუმბაევს, ვფიქრობ, რომ რამდენიმე საბუთი არსებობს, საფუძველი არსებობს იმისათვის, რომ არ მოხდეს მისი ექსტრადიცია. პირველ რიგში ჩვენთვის ნათელია, რომ მას დიდი ალბათობით ემუქრება წამების საფრთხე. ხედავთ როგორც იურისტები ხელის დაფარების მცდელობას ზოგიერთი პოლიციის თანამშრომლის მიმართ, რომელმაც გაიტაცეს და სწორედ გამოსასყიდი გამოართვეს იაროსლავ სუმბაევს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით მინდა პირდაპირ ცხადად ნათლად და ცალსახად აღვნიშნო, რომ დაუშვებელია ყველანაირი კრიტერიუმით და ყველანაირი ასპექტით იაროსლავ სუმბაევის რუსეთის ფედერაციაში გადაცემა. დიახ, რაც შეეხება იუსტიციის მინისტრს თეა წულუკიანს, მას იაროსლავ სუმბაევის გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით ქართულ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა მან განმარტება მისცა რუსულ მედიას, რუსულ სააგენტოებზე. ჩვენ ვკითხულობთ, რომ თეა წულუკიანი იაროსლავ სუმბაევის ექსტრადირების საკითხს გადაწყვეტს რუსულ მხარესთან და ასევე რუსული სააგენტოების გავრცელებული ინფორმაციით ვიგებთ, რომ წულუკიანი ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება. ეს თამთადოლენჯაშვილი იყო. სამთო მოპოვებითი სამუშაოებისას გარდაცვლილი კიდევ ერთი მუშა, ამჯერად უბედური შემთხვევა ჭიათურაში ჯორჯიან მანგანეზის კუთვნილ მაღაროში მოხდა. გარდაცვლილია 29 წლის მამაკაცი, რომელიც კომპანიაში წლების განმავლობაში მუშაობდა, ზუსტი მიზეზის დასადგენად გამოძიებაა დაწყებული, თუმცა ცნობილია, რომ მამაკაცი სწორედ სამუშაოების წარმოების დროს დაშავდა, რაც საბოლოოდ მისი გარდაცვალებით დასრულდა. გუშინ მოხდა მაგის ხასაათზე მოხდა. არ ვიცი მანქანასა და ბიგა გამარნოიშვა მოყვა. დაიღუპა კაცი, всё. და რატომ გაეკვეთა ესე იგი მანქანასა და გამაგრებას შორის. მოიკლებენ და ორსამდეში ყველაფერი იქნება ნათელი. ახლა მუშაობ შეიძლება დაგვარად მუშაობ და ყველაფერი არც დაცულია და ყველაფერს ვერ დაიცავ. მიწისქვეშა სამუშაოზე. არა, მუშაობა პროცესი არც უხელი არ ყოფილა და არც დღეს არ არის. სახალხო კამპანია აზარტული თამაშების წინააღმდეგ დაიცავი შენი შვილი ამ სახელწოდებით მოძრაობას ანა დოლიძე აფუძნებს თანამოაზრეებთან ერთად. როგორც დოლიძე აცხადებს, ლუდომანია ერთ-ერთი მწვავე სენია 21 საუკუნეში და მასთან ბრძოლაა საჭირო. საინიციატივო ჯგუფი სულ მალე კონკრეტული წინადადებებით პარლამენტსა და აღმასრულებელ ხელისუფლებას მიმართავს. ჩვენ ვაერთიანებთ ძალას აზარტული თამაშების წინააღმდეგ საბრძოლველად და ვაცხადებთ კამპანიას აზარტული თამაშების წინააღმდეგ. მოუწოდებთ ყველას და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანია საქართველოში, ვისაც ეს საკითხი აწუხებს, რომ შემოგვიერთდეს. პირველ რიგში მივმართავთ საქართველოს პარლამენტს, ჯანდაცვის კომიტეტს, განათლების კომიტეტს, სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტს. მოაწყოს საერთო სპეციალური სხდომა მოსმენა აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, სადაც ჩვენ გვექნება საშუალება მოვისმინოთ ჩვენი ხელისუფლების პოზიცია. აპირებს თუ არა ის საერთოდ რაიმე ნაბიჯები გადადგას აზარტულ თამაშებთან საბრძოლველად. საზოგადოებრივმა მოძრაობა ლელომ დღეს გუნდის ახალი წევრები წარადგინა. მამუკა ხაზარაძის თქმით, სხვადასხვა სფეროს პროფესიონალების გაერთიანებით და ერთობლივი ძალისხმევით იქნება მხოლოდ შესაძლებელი მანკიერი წრის გარღვევა, რომელსაც ქვეყანა წლებია ტრიალებს. ლელო არის გაერთიანება, ლელო არის მოძრაობა, ლელო იქნება პარტია, რომელიც იმართება ჰორიზონტალური სისტემით, ჰორიზონტალური პრინციპით. ლელო არის გამაერთიანებელი ძალა, გამაერთიანებელი ძალა იმისათვის, რომ საქართველოს სრული სრულება მოხდეს, უკეთესობისკენ, ჩვენი ცხოვრების სრულება მოხდეს უკეთესობისკენ, რომ შეიცვალოს ის მდგომარეობა, რაშიც ყველა აღმოჩნდით. ლელო არის ის ძალა, სადაც ემიგრაცია უნდა დაბრუნდეს საქართველოში, დაბრუნდეს იმისათვის, რომ ჩაერთოს თავისი საყვარელი, თავისი სამშობლო მშენებლობაში, ის უზარმაზარი ძალა, რომელიც მათ დააგროვეს ათეული წლების განმავლობაში, სხვადასხვა ქვეყანაში მძიმე შრომით, სწავლით, აი ეს ინტელექტი, ეს შრომა უნდა დაბრუნდეს საქართველოში. ლელო არის ეროვნული თანხმობის პლატფორმა. ლელოში უნდა შევიკრიბოთ ყველა და შევთანხმდეთ, როგორი საქართველო გვინდა ჩვენ ხვალ.
სირიაში ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა. ამერიკულ მხარესა და ოფიციალური ანკარის ლიდერებს შორის შეხვედრა 5 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. სამხედრო ოპერაციის შეწყვეტის მთავარი პირობა 120 საათის განმავლობაში სირიის სეპარატისტული ძალების მიერ უსაფრთხო ზონის დატოვებაა. ცნობილი ხდება, რომ შეხვედრის მიმდინარეობისას პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის შეერთებულ შტატებში ვიზიტიც დაიგეგმა. სიამაყით გაცნობებთ, რომ ჩვენი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ძალისხმევით და პრეზიდენტ ერდოღანთან მჭიდრო კავშირით სირიაში ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა. თურქული მხარე 120 საათის განმავლობაში საომარ მოქმედებებს არ განახორციელებს, რაც საშუალებას მოგცემს სირიის დამცველი ქურთების დემოკრატიული ძალები საომარი მოქმედების ზონიდან უსაფრთხო ადგილას გადავიყვანოთ. ამ წუთებში ჩვენი ადმინისტრაცია ამ საკითხზე მუშაობს. ვესაუბრებ პრეზიდენტ დონალდ ტრამპს, რომელიც აღფრთოვანებულია თურქეთის ლიდერის გადადგმული ნაბიჯით, რომელიც ათასობით სიცოცხლეს გადაარჩენს და რეგიონში სიტუაციის დარეგულირების შანსს მოგცემს. მადლობა ამ წინ გადადგმული ნაბიჯისთვის. ჩვენ თურქეთისთვის სანქციებს ვწყვეტთ. ჩვენ შევაჩერეთ სამხედრო ოპერაცია მშვიდობის წყარო. მანამ სანამ სეპარატისტული ძალები არ დატოვებენ უსაფრთხო ზონის ტერიტორიას და ეს მხოლოდ 120 საათი გაგრძელდება. ეს არის ცეცხლის შეწყვეტა. იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი მოლოდინი იქნება გამართლებული და თურქეთის პრეზიდენტის ვიზიტი შეერთებულ შტატებში შედგება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თურქეთი ოპერაციებს მხოლოდ მას შემდეგ დაასრულებს, რაც ქურთი სეპარატისტი ტერორისტების უკანასკნელი მებრძოლი დატოვებს უსაფრთხო ზონას. ასევე შევთანხმდით, რომ ჩვენ ქურთების სამხედრო დანადგარებს და მათ საბრძოლო აღჭურვილობას გავანადგურებთ. ბრექსიტის შეთანხმების დეტალები გასაჯაროვდა დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირის შორის შეთანხმების საფუძველზე ჩრდილოეთ ირლანდია და ირლანდიის რესპუბლიკა ერთიან საერთო ირლანდიურ ბაზარს შეინარჩუნებენ, მაგრამ ჩრდილოეთ ირლანდია ლონდონის იურიდიულ დაქვემდებარებაში იქნება. ახალი შეთანხმების საფუძველზე ევროკავშირიდან გასვლის საფასური 33 მილიარდი ფუნტი სტერლინგია. ოფიციალური ლონდონი კი ვალდებული იქნება 2020 წლის ბოლომდე ევროკავშირის მოქმედ ნორმებს დაექვემდებაროს და ასევე დაიცვას დიდ ბრიტანეთში მცხოვრები ევროკავშირის მოქალაქეების უფლებები. ბრექსიტის ამ შეთანხმებას დღეს ევროკავშირის სამიტზე დაამტკიცებენ, 19 ოქტომბერს კი თემთა პალატა საგანგებო სხდომაზე უყრისკენს. ელენე ლიპარტელიანის ისტორიული შედეგი ის პირველი ქართველი ძიუდოისტი ქალია, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ქართველმა ძიუდოისტმა 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში მაროკოს ქალაქ მარაკეში მიმდინარე მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატის ფინალში იაპონელ კანაკო ჰაკამატას სძლია, ის იკონით დაამარცხა და ოქროს მედალს დაეუფლა. ფინალამდე ლიპარტელიანმა საკმაოდ რთული გზა გაიარა. ახალგაზრდებში ევროპის ჩემპიონის ტიტულს კი ლიპარტელიანმა ახლა უკვე მსოფლიო ჩემპიონის ტიტულიც დაუმატა. დღეს მარაკეშის სტატამზე ვლადიმერ ახალკაცი, ტატო გრიგალაშვილი, ლაშა ბექაური, მიხეილ ბექაური და მარიამ ჭანტურია გავდნენ. UFC-ს ქართველი მებრძოლი გიგა ჭიკაძე ჯიუ-ჯიტსუს მსოფლიო თასისთვის ემზადება. ჩემპიონატს ლოს-ანჯელესის შაბათ-კვირას უმასპინძლებს. ქართველ სპორტსმენს ტიტულის მოსაპოვებლად 5 ბრძოლის გამართვა მოუწევს. შეგახსენებთ, რომ 1 წლის წინ ის უკვე დაეუფლა ჯიუ-ჯიტსუს მსოფლიო ჩემპიონის ქამარს, ის ასპარეზობას განთესილ სპორტსმენთა შორის იწყებს. ჭიკაძემ თავისი ბოლო ბრძოლა 28 სექტემბერს UFC-ს ეგიდით კოპენჰაგენში გამართა და ამერიკელი ბრენდონ დევისი დაამარცხა. რაც შეეხება შაბათ-კვირას გასამართ ტურნირს, ეს ძალიან პრესტიჟული მსოფლიო ჩემპიონატი არის ბრაზილიურ ჯიუ-ჯიტსუში, როგორც ეს სპორტი ბრაზილიურ ჯიუ-ჯიტსუში ჩემი ასე ვთქვათ არ არის, მაგრამ ვცდილობ რომ გამოცდილება მივიღო, ძალიან ბევრს ვარჯიშობ ამ სპორტში, ვიმაღლებ კვალიფიკაციას, რადგან MMA-ში აუცილებელი კომპონენტია და ვთვლი რომ მზად ვარ ამ ორგანიზაციაში მეორეჯერ მოახერხო მსოფლიო ჩემპიონობა. ყველაფერს გავაკეთებ, რომ ამ შაბათ-კვირას ოქროს მედლით დაგახაროთ კიდევ ერთხელ. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში 3 საათზე დავბრუნდებით დროით.